დიდი სიამოვნები წარვადგენ ჩემს კოლეგას, მეგობარს, ლევან სულაფელიძეს. აგერ თავად როლანდმაც თქვა, რომ კარგი მოწაფეები ყავდაო და აი ლევანი მინდა დავახასიათო როგორც ერთ-ერთი საუკეთესო მოსწავლე ბატონი გოგისა. საინტერესო ნაშრომები აქვს. ზოგიერთი ისეთი ნაშრომია, რომელშიც რაღაც დასრულებული ფორმა მიიღო საკმაოდ საინტერესო კვლევებმა. ლევანთან დაკავშირებით ისიც უნდა ითქვას, რომ რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აი ახალგაზრდებს მინდა უთხრა, არის გამორჩეული პედაგოგი. გამორჩეული ყველა აღიარებს მის დამოკიდებულებას სტუდენტებთან, ძალიან შრომის მოყვარე პედაგოგი, რომელიც თავდაუზოგავად შრომობს, უტარებს დამატებით მეცადინეობებს, დამატებით კონსულტაციებს და მუდმივად ზრუნავს მოსწავლეებს, სტუდენტებს. ასე რომ ძალიან დიდი სიკეთე იქნება ახალგაზრდებისთვის, თუ ასეთი პედაგოგი სტუდენტები აღმოჩნდებიან, იმიტომ რომ არა როგორც პედაგოგი მარტო ისე, არამედ როგორც თანამშრომელი, როგორც ერთი გუნდის წევრები, ისე იგრძნობენ თავს აი ბატონ ლევანთან თანამშრომლობისას. ეხლა კი წარვადგენ მას, მის მოხსენებას, რომელიც ეხება დიოფანტურ განტოლებებს, სამწუხაროდ ეხლა ვერ ხედავ და ლევანი თავად წარმოგვიდგენს ზუსტ სათაურს. ეს არის ერთ-ერთი ტიპის დიოფანტური საზოგადოების დიოფანტური განტოლებების ამოხსნების შესახებ. თქვით ლევან, თქვით. უკაცრავად მე უნდა პრეზენტაციის უფლება გადამეცა. ეხლავე გადავეცი უკვე. აბა ლევან, გაგვიზიარე შენი. ხო გაქვს გახსნილი დესკტოპზე? კი, დესკტოპზე მაქვს, ახლა გაიხსნა. ლევან, ცოტა ხმას რომ მოუმატოთ, არის ის კარგად თქვენი. კი ბატონო, კი ბატონო, ახლა გაიხსნას. შეარს დააჭირე, რატო არ იხსნება? დააჭირე და ფიქრობს სატრიალებს ის. აჰა. ცოტა ხანი მჭირდება ალბათ. ვაუ. რა ხდება კაცო? არ გამოჩენილა? არა, არა. აი ესა გამორთა და ხალხლა გააკეთე შეარე, ესა იგი როგორ ქვია, სტოპ, ა სტოპ ვიდეო არა კაცო. აი აქ აი სტოპ შეარე. სტოპ შეარე. მაინც არაო? შევა. და მანქანებს რო ქოქავენ ხოლმე, ადრე რო ქოქავნე ხოლმე ფიგულებს ის. ერთი რო იყო, დაუკეთებდნენ და დაატრიალებდნენ. ეს კომპიუტერებსაც ჭირდება, მე მგონი ხანდა. ხელოვნური დაქოქვა? ო. რასიკეთე იყო რო დაატრიალებდი და აღმოდებოდა. ო, კი დაქოქავდი, მაგრამ იმის შესაძყოფი არა აქვს, მრკინის. როლან დაბა, შენ თავიდან ისკენი რა ქვია, გამომეცი უფლება და კარგი. მოიცადე, თავიდან როგორ ესე იგი უნდა გავაუქმო ეს, ხო? კარგი, გავაუქმე. ეხლა ისევ. გადმოგეცი. ლევან, თუ არაფერი გამოვიდა, გამომიგზავნე მე. და მეგავაშიერებ და გადაფურცლავ ხოლმე შენი მითითებით. კარგი, აბა ახლა აქ ორი ის არის, screen და application წერია და ახლა application-ს დავაწევი, აბა. არა, application-ია. არა, არა, share-ს დააწექი, share. Share-ს დავაწექი, რაღაც ორი რაღაცა მოხდა და. რა მოხდა, კაცო? შეიძლება რო დააწერკი ორი რაღაცა მოხდება და უნდა აერჩიო Windows ეკრანი არ აერჩიო იქ. აბა თავიდან ქედი კიდე ერთხელ როლან თუ შეიძლება და გადმოცემა? გადმოცემა? ხო, გადმოცემა. შენ ამასობაში ფაილი გამომიგზავნე, მე რაღაც ვატყობ რომ მაგისგან არაფერი არ გამო. გამომიგზავნე ფაილი მეილით. კარგი, კარგი. მოიცა ხო?
სხვანაირად გადმოგცემა იქნება სხვანაირად. აბა ეხლა მოსინჯე, თუ გამოვა რამე. შეარს რო აჭა რა გამოდის? არა შევა ხო? არა. შეარს 8 წელი რა გამოც უნდა გამოვიდეს ისა და მე უნდა იქ მე ეკრანზე ფაქტიურად გამოჩნდება ის ფაილი რომელიც გახსნილი გაქვს და იმას უნდა და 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 ის უნდა და დააცკაპოთო. კი, ყველაფერი ისეა, მაგრამ კარგი. შე ფაილი გამომიგზავნელებად ფაილი? არა, ისე გამომიგზავნე ისა და ახლა რა გამოგიგზავნი? მოგზავნელებენ? არა, ახლა ვაგზავნე. თან ეს მოსინჯე მაინც. კერგამოა. მე არ მახსოვს რომ ასეთ გაჯუტებულიყოს. აი, გიორგისაც გაუჭირდა მახსოვს ეფნაძეს. რაღაც პრობლემები ქონდა, რაღაც ის უნდა რა ის დასაკოკი უნდა როლანდ. აი გამოაგზავნე ახლა, ნახე. ბატონ ლევან, შეარ სკრინგეთ გეცადათ, აბა. შეარ სკრინს ვაწვევი სწორედ და არ შევრო. ჩემზე ფულ სკრინი იყო პრობლემა. არა, ისე გააზია. მე ვერ გადავდიოდი შემდეგ ფურცელს. პროგლანდო არ მიგიღია? მივიღე, ახლა უნდა ჩამოვტვირ წვირთავ და ჩავწერ საჭირო იმაში. საჭირო ადგილზე. სეგი შენ უკვე იმედი დაკარგე და მე გავხსნა, ხო? ო რა ვიცი, აქ არ შევა და. კარგი, მე ახლა ვიგავხსნი. არ არის პრობლემა. ვაჰ. ბიჭო, ესეც დახურულა. ახლა ხელახლა მომიწევს მოძებნა UG მათ ინსტიტუტ. კარგი. გავაზიარო ესე იგი. ეს Word-ის ფაილია უბრალოდ, ხო? ამას full screen-ი აქვს ნეტავი? Layout. არა, არა, უბრალოდ უნდა გააადიდოთ. აჰა. კარგი, ეხლა მე გავაკეთებ მაგას იმას.
ან PDF-ში გადაიყვანეთ და. აი მაგას ვაკეთებ სწორედ ხო. კარგი. ეს გავაკეთე ახლა. კარგი. ეხლა მე გავაზიარებ. აზიარდა? კი, ჩემთან ჩანს. ბატონო. დავიწყოთ. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გურამს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩემი დახასიათებისთვის. დიდი მადლობა გურამ. როგორც სათაურში კითხულობთ, ჩვენი დღევანდელი მოხსენება ეხება დიოფანტურ განტოლებებს. სახელწოდება დიოფანტური განტოლებების დაკავშირებული არის დიოფანტე ალექსანდრიოთან, რომელიც გახდა ბერძენი მათემატიკოსი. და მოღვაწეობდა ჩვენი საუკუნის მესამე საუკუნეში. ჩვენს თარიღის მესამე საუკუნეში. იგი იკვლევდა ასეთი ტიპის განტოლებებს და მან თავისი გამოკვლევები მოუყარა თავი ცნობილ ხელნაწერებში, რომელთა სახელწოდება არის არითმეტიკა. სულ ყოფილა 13 ნაწილი ეს ხელნაწერები, მაგრამ დროთა განმავლობაში დაიკარგა დიდი ნაწილი ამ ხელნაწერებისაგან და დღევანდელ დღეს მოაღწია მხოლოდ აქედან 6-მა ხელნაწერმა, 13-დან 6-მა. არაჩენი სამწუხაროდ დაიკარგა. აი შემდეგ იმაზე როლანდ ერთი გვერდი გადავშალოთ თუ შეიძლება, შემდეგ გვერდზე გადავიდეთ. 13 რო იყო, იმიტომ მოხდა ასეთი ამბავი. 14 რო დაეწერა, არ მოხდებოდა მაინც. აი თქვენ ხედავთ ერთ-ერთი ნაწილის გარეკანს, რომელიც შემდეგ სტამბურის წესით იქნა გამოცემული და ეს არის ერთ-ერთი წიგნის გარეკანი. ახლა როგორ განტოლებას ეწოდება დიოფანტური განტოლება? ბევრი რაღაცები თქვენ შეიძლება იცით კიდევაც, მაგრამ კიდევ ერთხელ თავი რომ მოუღაროთ, თავი მეოროთ რა. რას ეწოდება დიოფანტური, როგორ განტოლებას ეწოდება დიოფანტური განტოლება? ნუ ახლა ჩვენ ბევრნაირი განტოლება შეგხვედრია და წფივი, კვადრატული, კუბური, ტრიგონომეტრიული, მაჩვენებლიანი, ლოგარითმული, რაღაც ათასნაირი განტოლება არსებობს. ესენი ყველა არიან ერთსვლადიანი განტოლებები, ძირითადად ასაც ჩვენ ვიხილავთ და როგორც ვიცით, ამათ გარდა არსებობს კიდე განტოლებები, რომლებიც ორ ან მეტ ცვლადს შეიცავს. აი ასეთ განტოლებებს სწორედ უწოდებენ დიოფანტურ განტოლებებს, ესე იგი განტოლებები, რომელიც შეიცავს ორ ან მეტ ცვლადს. დიოფანტური განტოლების ამოხსნა საერთოდ ნიშნავს იმას, რომ მოძებნოთ უცნობის ის მნიშვნელობები, რომლებიც ჩასმული მოცემულ განტოლებაში აკმაყოფილებენ ამ განტოლებას. ხშირად დიოფანტური განტოლების ამონახსნებს რაღაცა პირობებს კიდევ დამატებით ადებენ ხოლმე, მაგალითად რომ ამონახსნები იყოს ნატურალური რიცხვი, ან მთელი რიცხვი, თქვათ ან რაციონალური, დადებითი და სხვა. და ასეთ პირობებში ცდილობენ ხოლმე ამოხსნან ესა თუ ის დიოფანტური განტოლება. დიოფანტური განტოლებები, ისევე როგორც ჩვეულებრივი განტოლებები, შეგვიძლია ორ ასე ვთქვათ ჯგუფად გამოვყოთ. წრფივი დიოფანტური განტოლებები, რომელიც შედარებით მარტივია და კარგად არის გამოკვლეული და შესწავლილი, და არაწრფივი დიოფანტური განტოლებები. ამიტომ ჩვენი მოხსენების პირველ ნაწილში საუბარი გვექნება წრფივი დიოფანტურ განტოლებაზე, ხოლო მეორე ნაწილში კი უფრო მაღალი ხარისხის დიოფანტურ განტოლებებზე. როგორც შევსახდეთ ყოველთვის ყველგან დღევანდელი ჩვენი საუბრის დროს, ხედულებაში გვექნება, რომ ვეძებთ ამონახსნებს თანაც მთელ რიცხვებში, ესე იგი ჩვენი დიოფანტური განტოლებები ისეთი განტოლებებია, რომელთა ამოხსნები გვაინტერესებს მთელ რიცხვებში. აი ესეთი პატარა ერთი ამოცანით რომ დავიწყოთ, განვიხილოთ ასეთი პატარა ამოცანა. თქვა გვაქვს ორლარიანი და ხუთლარიანები საკმარისი რაოდენობით და
შეგვიძლია თუ არა გადავიხადოთ მაგალითად 23 ლარი ხურდის დაბრუნების გარეშე, თქვა გამყიდოს არა არანაირი სხვა ფული და ჩვენ ზუსტად უნდა გადავუხადოთ აი მორლარიანები და ხუთლარიანები. ცხადია ჩვენ მოგვიწევს ასეთი პატარა განტოლების შედგენა. ორი გამრავლებული x-ი, x-ი არის ორლარიანების რაოდენობა, ხოლო y-ი არის ხუთლარიანების რაოდენობა. და მთლიანი თანხა გამოგვივა 2x + 5y და ჩვენ გვინდა რომ ეს თანხა აღმოჩნდეს 23 ლარის ტოლი. Ну, ახლა ეს განტოლება, ადვილი განტოლება, ამას ზეპირათაც მიხვდება ადამიანი, რომ ამის გაკეთება შესაძლებელია. და შემდეგ იმაზე თუ გადავშლით, ბატონო როლანდ თუ შეიძლება შემდეგი გვერდი გადავშალოთ. აი შემდეგ გვერდზე ამონახსნები წერია, ეს არის x-ი 4y-ი 3, ეს ერთი წვლილი ქმნის ამონახსს და მეორე წვლილი 9 და 1, ესეც ამონახსნია. თუ ჩავსვათ, მართლაც დავწუნდებით, რომ ეს რიცხვები აკმაყოფილებს ჩვენს განტოლებას. ეხლა დავსვათ უფრო ზოგადი ამოცანა, ამოიხსნება თუ არა იმავე სახის ამოცანა, აი როგორც აქ წერია 2x + 5y უდრის ეს ნებისმიერი n-ის შემთხვევაში, თქვა თანხა არა 23 ლარი, არამედ ნებისმიერი სხვა რაიმე თანხა. Ну, ახლა პირდაპირ ჩანს ზეპირად, რომ როცა n-ი 1-ა ან 3-ა, ეს განტოლება არ ამოიხსნება, იმიტომ რომ 1-ას ვერანაირად და 1-3-ას ვერ მივიღებთ ვერანაირი კომბინაციით. აი 4 ლარის მიღება უკვე შეიძლება, იმიტომ რომ აი 2-2 ლარიანი ასე თვალდებით და 5 ლარიანი არც ერთი არ დაგჭირდება, გამოგვივა 4 ლარი. ხომ? 5 ლარიც შეიძლება, იმიტომ რომ 1-ალ 5 ლარიანს ავიღებთ, 2 ლარიანები აღარ გვინდა და მასშტაბები 4 ლარი და 5 ლარი გამოგვივა. ეხლა ებადება კითხვა, დანარჩენი კი ბატონო, ასე რომ მოვსინჯოთ, როდემდე უნდა ვსინჯოთ? შეიძლება თუ არა რაიმე ზოგადი მოსაზრების გამო თქვა, რომ დანარჩენი ენებისთვისაც 4 და 5 შევამოწმეთ და სხვებიც ასე ვთქვათ, უკვე შემოწმებას აღარ საჭიროებს, ან რაღაცა მოსაზრების გამო შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაინც შესაძლებელია ნებისმიერი თანხის გადახდა. აბა ჩვენს მოსწავლეებს მინდა დავუსვა კითხვა, ვინმე სხვა არ ექნება რაიმე მოსაზრება, როგორ გავაგრძელოთ ჩვენი მსჯელობა? 4-ზე და 5-ზე შევამოწმეთ, როცა n-ი 4-ია და 5-ია, ეს იხსნება მთელ რიცხვებში. დანარჩენი n-ის მნიშვნელობებისათვის როგორ შეიძლება ამისი დასაბუთება? თუ გავს რაიმე მოსაზრება, გთხოვთ, გამოთქვათ. დანარჩენები როგორც იმ ანეკდოტში, გუსარი მალჩაჩ, ხო? კარგი, მაშინ მე გეტყვით, არ არის ძნელი ესა, 4 და 5 შემოწმებული გვაქვს და ხან ორლარიანები გვაქვს საკმარისი რაოდენობით, ერთი ორლარიანი დავუმატოთ, 4 ლარისგან 6 ლარი გახდება. ხო და 5 ლარისგან კიდე 7 ლარი გახდება, ერთი ორლარიანის დამატებით. ესე გამოგივიდა 4 და 5 ლარისგან შევქმენით კიდე 6 და 7 ლარი. შემდეგ 6 და 7 როგორ ექნება? კიდევ ორ დავუმატებთ ერთ ორლარიანს, გადავალთ 8-ზე და 9-ზე და ასე შემდეგ შეგვიძლია გავაგრძელოთ უსასრულოდ. ესე იგი გამოგვივა რომ ყველა ენის ნებისმიერი ენისათვის ამის გაკეთება შეგვიძლია. მე ესა მე უფრო ისა მაქვს, თუ კენტი თუ არის ერთ ხუთლარიანს რო გამოვაკრებთ, ლუცი რჩება და ორიანებით გადავიხდით. ასრო თუ ლუცი თავისთავად გადავიხდით, ხო? ასრო ყოველთვის არ ამოხსნა აქვს. კიდე ვაის რო ჩვენ უფრო ძლიერი ბატონი როლანდისთან ერთად ახლა უფრო ძლიერი ამოცანა მოხსენით, რომ თავდაპირველად თორმე არ ყოფილა საჭირო ბევრი რაოდენობა ხუთლარიანი, ერთი ხუთლარიანი და დანარჩენი ორლარიანებიც კი საკმარისია დასრული ამოცანის ამოსახსნა. ერთი ხუთლარიანიც კი გვეყოფოდა, ორლარიანები კი უნდა გქონდეს საკმარისი რაოდენობით და ერთი ხუთლარიანი. ასე რომ ეს წრფივი დიოფანტური განტოლება, როგორც ვთქვით, ნებისმიერი ენის შემთხვევაში იხსნება. ეხლა დავსვათ უფრო ზოგადი ამოცანა, აბა შემდეგ გვერდზე თუ შეიძლება როლანდ გადავშალოთ. განვიხილოთ ასეთი ax + by უდრის n განტოლება, სადაც a, b, x-ი ყველაფერი არის მთელი რიცხვები, აქ n-ი ნატურალური რიცხვი იყოს დავუშვათ. ეს ცნობილია და დამტკიცებულია, რომ a და b-ს უდიდესი საერთო განყოფი, რომელიც ასე აღინიშნება us a და b-ში, თუ ერთი სტოლი, ანუ თანამარტივი თუ არის ეს a და b რიცხვები, მაშინ ამ განტოლებას ყოველთვის აქვს უამრავი ამონახსნი. ამასთანავე თუ x0 და y0 არის რაიმე კერძო ამონახსნი ამ განტოლების, მაშინ ყველა ამონახსნი თურმე ჩაიწერება აი ესეთი ფორმულებით, როგორც ქვედარი მოყვანილი. საკმარისია რაღაც x0 და y0 ამოხსნათ, მივაგნოთ
და შემდეგ ზოგად ამონახსნს ჩავწერთ ასე. აქ T ნებისმიერი მთელი რიცხვი. ამით ამოიწურება აი ამ განტოლების ყველა ამონახსნი, ყველა წვლილი XY, რომელიც კი აკმაყოფილებს მოცემულ განტოლებას. რაც შეეხება ამ X0Y0-ის მოძებნას, ну ту адвили гантолеба да зепират михтება კაცი კი ბატონო ეს ძალიან კარგია ხოლო თუ არ არის მარტივი гантолеба და ესე ცოტა ცუდი რიცხვები წერია არსებობს გარკვეული მეთოდები შეიძლება ეს ეკლიდეს ალგორითმის გამოყენებით ჯაჭვილადების გამოყენებით და კიდევ ბევრი გეომეტრიული მოსაზრებებიც არის ეს პრობლემას არ წარმოადგენს ერთი სიტყვით ამ x0 და y0-ის მოძებნა და ამდენად гантолеების ზოგადი ამონახსნის უკვე ჩვენს ხელთ არის რო იყრიან და აქ არაფერი პრობლემა არ იქნება. ესე იგი, როდესაც A და B თანამარტივი რიცხვებია, მაშინ ამონახსნი აი ესეთი სახით იწერება, როგორც აქ არის მოცემული. შეიძლება გადავფურცლოთ კიდე რომან? იახ. ხო, აი მაგალითისათვის მოიყვანოთ სხვა განტოლება 3x + 8y = 17. თუ x0-ის როლში ავიღებთ მაგალითად 3-ს და y0-ის როლში 1-ს, სულ ერთია რომელიმე კერძო ამონახსნი არ აქვს მნიშვნელობა, მაშინ ზოგადი ამონახსნი ჩაიწერებოდა 3 + 8t x-ი და y-ის 1 - 3t. ეს იქნებოდა ზოგადი ამონახსნი. ახლა თუ ადაბეს უდიდესი საერთო გამყოფი აღმნიშვნელ d-ასოთი და იგი 1-ზე მეტია, წეღან თანამარტივი იყო, ახლა თქვათ უდიდესი საერთო გამყოფი არის რაღაცა d. და აღარ არის თანამარტივი. და თუ n იყო d-ზე, ну ცხადია, მაშინ შეგვიძლია ტოლობის ორივე მხარე გავყოთ d-ზე და ეს ამოცანა წინა შემთხვევაზე დაიყვანება. მაშინ აღმოჩნდება უკვე ისეთი შემთხვევა გამოგვივა, როგორც წინა შემთხვევაში განვიხილეთ და აქაც პრობლემა მოხსნილი იქნება. გადავშალოთ თუ შეიძლება როლან. აი მაგალითად ავიღოთ განტოლება 8x + 12y = 20. აქ 8-ის და 12-ის უდიდესი საერთო გამყოფი არის 4. ხო და 4-ზე თუ გავყოფთ ამ ჩვენს განტოლებას, განტოლება გადაკეთდება ასე: 2x + 3y = 5. აქ 2 და 3 უკვე თანამარტივია. ის 5-ს ხადია ყოფს და ზოგადი ამონახსნი დაიწერება 1 + 3t, 1 - 2t, იმიტომ რომ 1 და 1 ამისი კერძო ამონახსნია. x^1, y^1 არის ამ განტოლების კერძო ამონახსნი. ასე რომ ზოგადი განტოლება, აი ასეთნაირა ზოგადი ამონახსნი ასე დაიწერება. გადავშალოთ კიდევ როლანდს შეიძლება. ხო, ახლა ის შემთხვევა, ბოლოს ის შემთხვევა, თუ n არ იყოფა ამ უდიდეს საერთო გამყოფზე, მაგალითად გვაქვს ასეთი განტოლება, 5x + 10y = 19. მაშინ ამ განტოლებას ამონახსნი არ აქვს, უნებრივი ეს ადვილადაც ჩანს, იმიტომ რომ მარცხენა მხარეში მდგომი გამოსახულება 5-ის ჯერადია. 5 ფრჩილებს გარეთ გადის. მაგრამ 19 არ არის 5-ის ჯერადი, ის 5-ზე არ იყოფა და ამიტომ ცხადია, ამას ვერნაირი ამონახსნი ვერ მოეძებნება, ამას ამონახსნი არ ეკნება. ამრიგად ჩვენ ასეთი დასკვნა მივიღეთ, რომ თუ მოცემულია ესეთი განტოლება, მას მთელ რიცხვებში ან უამრავი ამონახსნი აქვს ხოლმე, ან საერთოდ არ აქვს ამონახსნი. აი ეს არის, ასე ვთქვათ, ფაქტიურად ყველაფერი ის, რაც აი ამ წრფივ დიოფაზურ განტოლებებს შეეხება. აქ სირთულე არაფერი არ არის, ყველა ეს გამოყვანა რასაც ჩვენ გვაქვს ელემენტარულად და ძალიან ადვილად კეთდება ეს საქმეები. რაც შეეხება უფრო მაღალი რიგის დიოფანტურ განტოლებებს, ახლა გადავიდეთ მაღალი რიგის დიოფანტურ განტოლებებზე, მეორე და მესამე ხარისხის დიოფანტურ განტოლებებზე. ნუ აქ პირველი რაც ისტორიულადაც და ისედაც ადამიანმა უნდა აღნიშნოს, ეს არის პითაგორას თეორემა, რომელიც 25 საუკუნის წინ იქნა აღმოჩენილი, მიგნებული პითაგორას მიერ x² + y² = z². მეც გაინტერესებს ახლა თუ გვინდა ამისი ნებისმიერი ამონახსნის მოძებნა, ამაზე ადვილი არაფერი არ არის. აი ეგეთ თუ გნებავთ p^3, p^4, p^5, p^7 და აკმაყოფილებს ამ განტოლებას და ასეთების მოძებნა ძალიან მარტივია. და თუ გვინდა მთელი ამონახსნების მოძებნა, რასაც ჩვენი ამოცანაა, სწორედ გაინტერესებს მთელი ამონახსნების მოძებნა. აქ ამისი პასუხი არის მთელი ამონახსნები არის ეგეთ წოდებული პითაგორას სამეულები. ეს არის 3 4 5, მაგალითად 5 12 13 7 24 25 და ასე შემდეგ. მათი რაოდენობა, როგორც ვიცით, უსასრულოა, ანუ ამ დიოფანტურ განტოლებას გააჩნია უსასრულოდ ბევრი ამონახსნი. აღარ ვიმეორებ, რომ ეს მთელ რიცხვებში ვაკეთებთ ამონახსნებს. და ცნობილია ფორმულებიც. აი ამ სამეულების მოსაძებნი.
ეს ფორმულები ელემენტარულად გამოიყვანება და ეს არ არის ძნელი. შემდეგი განტოლება, ეს არის უფრო ზოგადი ვარიანტი პითაგორას თეორემისა, როდესაც მარჯვენა მხარეში ჩვენ გვაქვს არა კვადრატი რაღაცის, არამედ საზოგადოდ რაიმე n რიცხვი. მაშინ განტოლება არის x კვადრატ პლუს y კვადრატ უდრის n. ეს განტოლება ჯერ კიდევ პიერ ფერმამ 1640 წელს 25 დეკემბერს, აი თითქმის დღევანდელ დღეს 27 რიცხვია. და მას საშობაო თეორემა დაარქვეს, იმიტომ რომ 25 დეკემბერს იქნა ის აღმოჩენილი, გამოქვეყნებული, დამტკიცებული. ფერმამ, პიერ ფერმამ, იცით თქვენ ფრანგი მათემატიკოსია, ცნობილი, ბევრი ამოცანა და ბევრი პრობლემა აქვს გასმული და პიერ ფერმამ დაამტკიცა, რომ აი ამ ჩვენს განტოლებას, პირველ განტოლებას ამონახსნიათ მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც n-ის მარტი მამრავლება დაშლაში არ შედის არც ერთი 4 კაპლიუს 3 სახის მარტივი რიცხვი კენტ ხარისხში. აი ესეთი თეორემა დაამტკიცა პიერ ფერმამ. გადავშალოთ როლან თუ შეიძლება. აი მაგალითად თუ განვიხილავთ ასეთ განტოლებებს, პირველი განტოლება არ ამოიხსნება, იმიტომ რომ სამიანი არის მარტივი რიცხვი 4 კაპლიუს 3 სახის. ამიტომ ფერმას მიერ დამტკიცებული თეორემის თანახმად ეს არ იხსნება. ასევე არ ამოიხსნება მეორე განტოლება, იმიტომ რომ აქ 14 იშლება როგორც 2 * 7. 7-იანი შეიცავს 7-იანი თვითონ 4 კაპლიუს 3 სახის არის. ამიტომ ესეც არ ამოიხსნება. რაც შეეხება მესამეს, ეს იხსნება, იმიტომ რომ 26-ში ეს არის 2 * 13 მარტი მომრავლებად დაშლა. და 13 არ არის 4 კაპლიუს 3 სახის, ეს არის 4 კაპლიუს 1 სახის, ამიტომ ეს ამოიხსნება. ამისი ამონახსნი X-ი და Y-ი, ну, ჩანს, რომ ვთქვათ 1 და 5. ისიც იხსნება, რეალურად, ხო, ისიც იხსნება, უნდა ამონახსნი არა აქვს იმას. თორე იხსნება, ისიც იხსნება, სამი შემთხვევაშიც იხსნება, უნდა ამონახსნი არა აქვს. ხო, მე ვესაგვარ ხედულობაში, რომ ამონახსნი არა აქვს იმას, რო იხსნება, ამონახსნი რო არა აქვს, ესეც პასუხია, ასე ვთქვათ, ხო? ხო, აბა გადავშალოთ შემდეგ როლანდ თევრიცხებში, ხო, ია. სამცულად ახლა გადავიდეთ სამცულადიან განტოლებაზე. ანალოგიური განტოლებაა, როგორც ფერმას ვიერ განხილული, როგორც სამი უცნობი გვაქვს, x-ი კვადრატი, y-ი კვადრატი და z-ი კვადრატი. აქ ცნობილი არის ლეჟანდრის თეორემა, რომელიც შემდეგში მდგომარეობს, რომ აი ეს განტოლება ამონახსნი აქვს მაშინ და მხოლოდ მაშინ, თუ n არ არის ასეთი სახის 4 ხარისხად k, 8 + 7. k მთელი რიცხვია, არაუარყოფითი მთელი რიცხვია, q-ს არაუარყოფითი მთელი რიცხვია. აი მაგალითად პირველი განტოლება x² + y² + z² უდრის 15-ს. ეს არის 8 + 7 სახის რიცხვი, 15 არის 8 + 7 სახის რიცხვი, ამიტომ მას ამონახსნი არ გააჩნია. ხოლო მეორე x² + y² + z² უდრის 12-ს კი იხსნება აქვს ამონახსნი, იმიტომ რომ 12 არ არის ასეთი ტიპის რიცხვი. ამონახსნი ჩანს კიდევაც რა არის? 2, 2 და 2. x-ი 2, y-ი 2, z-ი 2. აქ მაყოფილებს ჩვენს განტოლებას. ასე რომ აი ლეჟანდრის თეორემა იმის და მიხედვით ენს ასეთი სახე აქვს თუ არა, აი ესეთი არის. ну ახლა მისი უფრო განზოგადებული შედარებით უფრო ისეთი ზოგადი კი არა, მაგრამ ერთ-ერთი კიდევ საინტერესო ვარიანტი არის ეგრეთ წოდებული რამანუჯანის განტოლება. აი რამანუჯანზე მე ცოტა ორიოდე სიტყვით კიდევ მინდა ცოტა ვცლათ მოგიყვეთ ზოგიერთი საინტერესო მომენტი მისი მოღვაწეობიდან და მისი ცხოვრებიდან. რამანუჯანმა ეს განტოლება განიხილა 1912 წელს, რაღაცა სხვა საკითხებს აკეთებდა და ამ განტოლებას ასე ვთქვათ წააწყდა და დაინტერესდა მისი ამოხსნადობის საკითხი. და მან როცა ჩაუღმავდა ამ რამ განტოლებას, შეამჩნია, რომ ეს განტოლება კენტიანების შემთხვევაში არ იხსნება, როდესაც n-ს აქვს აი ჩამოწერილი 17 სხვადასხვა მნიშვნელობა. კენტი არც ერთი ამ n-ისათვის ეს განტოლება არ იხსნება. ხოლო ყველა დანარჩენი კენტიანისათვის ამ განტოლებას ერთი მაინც ამონახსნი აქვს. ეს იყო რამანუჯანის ვარაუდი. რამანუჯანი როცა რაღაცა ჰიპოთეზას ან ვარაუდს გამოთქვამდა, ის სამწუხარო დამტკიცებები არ აქვეყნებდა ხოლმე და არ მოყავდა მიწერ-მოწერაში, ასე ვთქვათ, უზიარებდა თავის მოსაზრებებს სხვადასხვა მათემატიკოსებს. ამის დამტკიცებაც არ იყო და დარჩა ეს ასეთ ჰიპოთეზად, რომ აი მართლაც ეს სწორია თუ არა და ჯერჯერობით ვერც ამისი უარყოფა ვერ მოხერხდა და ვერც ამისი დადასტურება, რომ მხოლოდ ეს 13, მხოლოდ ეს 17 სალი კენტი რიცხვი, რომელიც აქ წერია,
ამ 17 კენტერის ხვის შემთხვევაში, ენის ამ 17 მნიშვნელობის შემთხვევაში ეს განტოლება არ იხსნება. დანარჩენი ყოველთვის იხსნება კენტიერ ენების შემთხვევაში. გადავშალოთ შემდეგ ვერსიაზე თუ შეიძლება როლად. ხო. ერთადერთი რაც არის ცნობილი 1997 წელს იაპონელმა მათემატიკოსმა ონომ ამოხსნა და ესახნა რა ქვია და ამტკიცა შემდეგ ეგრეთ წოდებული პირობითი თეორემა, რომ ეს რამანუჯანის ჰიპოთეზა სამართლიანია, ოღონდ თუ სამართლიანია რიმანის ჰიპოთეზა, ეს მეორე ჰიპოთეზაა კიდევ ძალიან სერიოზული და ძალიან რთული ჰიპოთეზა, ზეტა-ეს ფუნქციის ნულების შესახებ. ზეტა-ესი ახლა ჩვენი სკოლის მოსწავლეების საყურადღებო ამბობ, ჩვენ წინა ლექციაზე გვქონდა საუბარი კომპლექსური რიცხვების შესახებ და სწორედ ზეტა-ეს ფუნქცია წარმოადგენს კომპლექსური რიცხვების ფუნქციას. ესეც ერთი 200 წლის წინანდელი დასმული პრობლემა არის რიმანის მიერ. და დღეისათვის ესეც ამოუხსნელია, ითვლება ერთ-ერთ სერიოზულ და რთულ პრობლემად თანამედროვე მათემატიკაში. და გამოვიდა, რომ ეს რამანიზრანის ჰიპოთეზა დაკავშირებული ყოფილა აი ამ კომპლექსური წლადის ფუნქციასთან და თუ იგი სამართლიანია, რიმანის ჰიპოთეზა თუ სამართლიანია, მაშინ თურმე აი რამანუჯანის ჰიპოთეზაც სამართლიანი ყოფილა. ეხლა ორივე სიტყვით მე მინდა მოგიყვეთ თვითონ რამანუჯანის შესახებ. შემდეგი ფურცელი გადავშალოთ რომ თუ შეიძლება. რამანუჯანი გახდა ინდოელი მათემატიკოსი, რომელიც ინდოეთში იყო დაბადებული და შემდეგ ინგლისში გადასახლდა და იქ მოღვაწეობდა. სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, 33 წლის იყო სულ. ფილტვების ტუბერკულიოზი ჰქონდა და იმითი გარდაიცვალა და როდესაც სრულიად ახალგაზრდა იყო, ჯერ 16-17 წლის ბიჭი, ის წერილებს წერდა ხოლმე ინგლისში. ჰარდი გახდა ასეთი მათემატიკოსი, ცნობილი ანალიზის და რიცხვთა თეორიის სპეციალისტი. და ესეთი ფორმულებს რაღაცეებს მოიგონებდა ხოლმე, რომელიც აი ეკრანზეა გამოსახული. და უგზავნიდა წერილებს, რომ მე ასეთი და ასეთი ფორმულა და ჰარდი განციფრებული იყო, რომ საიდან მოიფიქრა, როგორ მოიფიქრა ამ ახალგაზრდა კაცმა ასეთი რთული ფორმულები. ახლა აქ ფის წარმოადგენდა ასეთი წილადის სახით, სადაც ქვეშ მწკრივია 9801 და ასე შემდეგ. მე ცდილობ მოეწონა ჰარდის ასეთი გამჭრიახობა ამ ადამიანის, ამ ახალგაზრდა კაცის და მიიწვია ინგლისში. და მართლაც რამანუჯანი გადასახლდა ინგლისში და თავის ცხოვრების ბოლო პერიოდი სწორედ ინგლისში გაატარა, იქ მუშაობდა ჰარდისთან ერთად. ერთი საინტერესო ისტორია არის დაკავშირებული ამ რამანუჯანთან, შემდეგი გვერდი გადავშალოთ. ფილმიც არის, ესეც უთხრათ ახალგაზრდებს და ნახოთ ეს ფილმი. ბატონო, რამანუჯანზე გახლავთ ერთი ფილმი არის, გადავშალოთ. კაცი, რომელიც იცნობდა უსასრულობას. ხო, ესეა, სწორედ. ერთი ისტორია არის აი ამ ფოტოზე გამოსახული, ამ ისტორიის ასე თქვა გახსნილობა. რამანუჯანი ხშირად თავისი ჯანმრთელობის პრობლემების გამო საავტოფოში იყო ხოლმე, როცა ინ ლონდონში იყო. და ერთ შენიერ დღეს ჰარდიმ მოინახულა, მოინდომა მონახულება საავტოფოში რამანუჯანის და როდესაც მივიდა, თორმე ძალიან მოურბლული და წვიმიანი ამინდი იყო, მოღუშული ამინდი იყო და რომ მივიდა ჰარდი უთხრა, რომ ძალიან ისეთი ცუდი ამინდია, ტაქსის მძღოლიც ძალიან მოღუშული და ესეთი უჟმური კაცი შეხვდაო და ტაქსის ნომერიც 1729 ესეთი ცუდი რიცხვი იყო და მოკლედ ცუდ ხასიათზე ვარო ძალიანო და გაუმა ლაპარაკი, ახლა ილაპარაკეს დაახლოებით 1 საათი ლაპარაკობდა. დამშვიდობების დროს რამანუჯანმა უთხრა, რომ შე რო თქვი რომ 1729 სულაც არ არის ეს ცუდი რიცხვი, რომ 1729 წარმოვიდგინება ორი რიცხვის კუბების ჯამის სახით, თანაც ორი სხვადასხვა გზით. აქ არის მოყვანილი ეს 1-2 კუბი პლუს 12-ის კუბი და 9-ის კუბი პლუს 7. ესე იგი, რომ 1 საათის განმავლობაში, როცა ისინი ლაპარაკობდნენ, რამანუჯანს ჰქონდა რაღაცა საოცარი ტვინი, აი როგორც კომპიუტერში რაღაცა პროგრამას რო ჩავრთავთ და რო ჩავხურავთ იმ პროგრამას და ის თავში დაგზელებს მუშაობას და ჩვენ შეგვიძლია მეორე ახალი პროგრამა გავხსნათ და ის ძველი პროგრამა თავში დავაბო, ესე იგი. როცა რაღაცა სხვა რაღაც დღეისათვის და ამითაც სულ ჰქონდა ეს ტვინი მომართული, სულ რაღაცებს თვლიდა, რაღაცებს ანგარიშობდა, რაღაც უცნაური აზროვნება ჰქონდა და აი ამ ლაპარაკის ასე ვთქვა მსვლელობაში, რა ქვია, განმავლობაში მან აი ესეთი ის მოიფიქრა, რომ 1729 ფაქტიურად აი ესეთი გეოფანტური განტოლება ამოხსნა, x კუბი პლუს y კუბი უდრის 1729 და შემდეგ აი ამ იმაზე, რა ქვია, ეს 1729-ი ცნობილი რიცხვი გახდა და მე როგორც ბატონმა როლამდა ბძარა ფილმის გადაიღეს რამანუჯანის შესახებ, ძალიან საინტერესო ფილმია და ახალგაზრდებს თუ ექნებათ საშუალება ვურჩევ რომ ნახონ ეს ფილმი, ამ ძალიან ისეთი რაღაც უცნაურ და ძალიან გონება გახსნილ და ისეთ მათემატიკოსს როგორიც იყო
ამანო ჯანი, მის სახელს ატარებს ძალიან ბევრი ფორმულა, ძალიან ბევრი ჯამები არის მისი სახელობის, რამანო ჯანის ჯამების შეფასებები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი დამსახურება აქვს, ძალიან თავისი ცხოვრების მოკლე პერიოდის განმავლობაში და ძალიან ბევრი რაღაცა მოასწრო. აბა გადავშალოთ შემდეგ გვერდზე, როლანდ. ხო, შემდეგი არის ლაგრანჟის განტოლება. როგორც ხედავთ, უცნობების რაოდენობა ნელ-ნელა იმატებს. ჯერ იყო 2 კვადრატი, ეხლა 3 კვადრატი, ეხლა 4 კვადრატი დავწერეთ. და იგივე ტიპის განტოლებას ვიხილავთ. X კვადრატ, Y კვადრატ, Z კვადრატი, უდრის S. თორმე ამ განტოლებას უკვე ნებისმიერი ენისათვის არანაირი გამონაკლისი აღარ არსებობს. ნებისმიერი ენისათვის აქვს ამონახსნი. ეს უკვე ლაგრანჟის განტოლებაა. ამ თეორემის დამტკიცება ძალიან ლამაზია და ხელმისაწვდომია სხვათაშორის სკოლის მოსწავლეებსაც შეუძლია თავისუფლად გაეცნონ ამის განტოლებას, მაგრამ ეხლა ჩვენ დროის სიმცირის გამო ამას ვერ შევუდგებით. აი მაგალითად თუ n-ი ავიღეთ ვთქვათ 58, მას წარმოადგენთ ასეთი კვადრატების ჯამის სახით ამოიხსნება განტოლება. 59 შემდეგი რიცხვი ამოიხსნება და ერთი თქვით ყველა რიცხვი ნებისმიერი ენისათვის ამ განტოლებას გააჩნია. ერთი მაინც ამონახს. ეს არის ლაგრანჟის ცნობილი თეორემა. თუ კვადრატების რაოდენობა 5 ცალია და მეტია, მით უმეტეს ექნება ამონახს, იმიტომ რომ იმ მეხუთე უცნობს ნულს ავიღებთ და მაინც გამოვა 6, 7, რამდენიც არ მოიღოს კვადრატების ჯამი. ესე იგი კრიტიკული სიტუაცია არის 2 კვადრატის და 3 კვადრატის შემთხვევაში და 4-დან დაწყებული კვადრატების ჯამი. იყო იხსნება ნებისმიერი ენისათვისაც კი, ნებისმიერი ენისათვის იხსნება. აბა შემდეგ გვერდზე გადავშალოთ რობა. ხო, დიოფანტური განტოლებების ამოხსნის და დიოფანტური განტოლების ხსენების დროს არ შეიძლება გაცმა გვერდი აურიო ფერმას დიდ გვერდი აუარო ფერმას დიდ თეორემას, რომელიც 1627 წელს იქნა დასმული ჰიპოთეზა ფერმას მიერ. ფერმას მიერ ჰიპოთეზა კი არის, ხო, ფერმამ თქვა, რომ მე დამტკიცებაც კი მოუძებნეო ამ თეორემისო. თეორემა იმაში გამოიხატება, რომ აი ამ განტოლებას x ხარისხად n + y ხარისხად n + z ხარისხად s მხოლოდ n-ი უდრის 2-ისათვის აქვს ამონახსნი მთელ რიცხვებში, როცა n-ი 2-ზე მეტია, 3, 4, 5 და ასე შემდეგ, ასეთი მთელი რიცხვების სამეული x, y, z-ი არ არსებობს. ეს იყო ფერმას ჰიპოთეზა, შემდეგში ფერმას ჰიპოთეზა, მაგრამ თვითონ ფერმამ, სწორედ აი არითმეტიკის ყდა რომ გაჩვენეთ მე წერტილ წინა სლაიდზე, იმის გამოებზე, რა ქვია, თურმე კიდეებზე გააკეთა რაღაც ჩანაწერები და თქვა რომ მე ადგილის სიმცირის გამო სრულ დამტკიცებას ვერ მოვიყვან, მხოლოდ რაღაცა მონახაზი გააკეთა, მიუთითა რაღაც მეთოდი და მე შემდეგ ფერმა ისე გადაიცვალა, რომ ეს დამტკიცება არავის არ უნახია. და ერთ დარჩა ეს საკითხი ღია 350 წლის განმავლობაში თითქმის ცოტა მეტი. მანამ სანამ არ ამოხსნა ეს პრობლემა ენდრიუ ვაილსმა 1994 წელს. ეს ეს პატარა საინტერესო ისტორია იყო, რომ აი დაფასთან ხედავთ თქვენ გასთა მისი ცნობილი თეორემა არის დაფასზე გამოსახული. მან თავი დაანება მუშაობას უნივერსიტეტში, პრინსტონის უნივერსიტეტში მუშაობდა, თავი დაანება მუშაობას, წავიდა გადასახლდა ამერიკის ერთ-ერთ მიყრუებულ სოფელში. ის წარმოშობით ინგლისელია, მაგრამ ამერიკაში ცხოვრობდა. ამერიკის ერთ-ერთ მიყრუებულ სოფელში გადავიდა თავის ოჯახის წევრებთან ერთად და 7 წელიწადი მუშაობდა მხოლოდ აი ამ ფერმას თეორემის დამტკიცებაზე. როგორც ჩანს, მას რაღაცა ძალა და ის ჰქონდა და წმენა ჰქონდა იმისა, რომ ამ საქმეს ბოლომდე მიიყვანდა. და აი სწორედ 7 წელიწადი მოანდომა ამაზე მუშაობას და როცა დაბრუნდა უკან, მოხსენება გააკეთა, სამი მოხსენება გააკეთა უნივერსიტეტში და მესამე მოხსენებას როცა ასრულებდა, თვითონვე თავის დამტკიცებაში შეცდომა აღმოაჩინა. და ყოველას ასაკვირველია გული დაწყდა და ყოველას ეგონა რომ ეს პრობლემა კიდევ ერთი 100 წელიწადი ალბათ ღიად დარჩებოდა. მაგრამ საბედნიეროდ ერთი წლის შემდეგ 1994 წელს ხდება ეს ამბავი, მან თვითონვე გამოასწორა თავისი შეცდომა თავის მოწაფესთან ერთად და წარმოადგინა უკვე სრულყოფილი და უშეცდომო დამტკიცება და ამ თეორემის დამტკიცების თარიღი სწორედ 1994 წელი გახდა. მაგრამ მაშინაც ვერ იქნა აღიარებული ეს დამტკიცება უშეცდომოდ, ვინაიდან ეს დამტკიცება მოითხოვდა სრულიად ახალ ისეთ ინოვაციურ მეთოდს, რომელიც აქამდე არავის არ ჰქონდა განხილული. მან მოდულარული ფორმების და ელიფსური წირების რაღაცა სინთეზი გააკეთა, დააკავშირა ერთმანეთთან, შექმნა ახალი თეორია და ამ ახალი თეორიის საშუალებით დაამტკიცა ეს თეორემა. ხო და იმისათვის რომ შემოწმებინათ ეს მართლაც სწორია, თუ შეიძლება რაღაც შეცდომა ყოფილიყო შიგნით, ამას 20 წელიწადი დაჭირდა.
20 წლის მერე, სადღაც 2015 წელს, სწორედ საბოლოოდ აღიარეს, რომ ეს დამტკიცება არის. 150 გვერდი იყო ეს დამტკიცება ენდრიუ ვაილსის, 150 ნაბეჭდი გვერდი. ხოდა მის გარჩევას, მით უმეტეს, სულ ახალი საკითხები იყო, ძალიან დიდი დრო ჭირდებოდა და სხვადასხვა ფეხნის მათემატიკოსები იყვნენ ჩართული ამ საქმეში. საბოლოოდ 2015 წელს მას, ასე ვთქვათ, აღიარებული იქნა, რომ ეს უშეცდომო და სწორი დამტკიცებაა. Да, მას გადავშალოთ როლან თუ შეიძლება, შემდეგი გვერდი. მას მიანიჭეს სამაში ნობელის აბელის პრემია. როლან, გადავშალოთ თუ შეიძლება. აი ეს გახლავთ აბელის პრემია 2014 წელს. ნობელის პრემია, როგორც თქვენ იცით, მათემატიკაში არ მიენიჭება და მისი ასე ვთქვათ, ეკვივალენტური პრემია არის ნორვეგიის სახელმწიფოს მიერ დაწესებული აბელის პრემია, რომელიც თანხის თვალსაზრისით არ ჩამოუვარდება ნობელის პრემიას, სადღაც 1 მილიონი დოლარის ფარგლებში არის ისიც და ესეც. ისი, ასე ვთქვათ, დამსახურებისათვის სამა. შემდეგი მეშვიდე ნომერი არის გოლდბახის ჰიპოთეზა, როგორც ხედავთ, ესეც საკმაოდ დიდი ხნის ჰიპოთეზა 1740 წელს არის ჩამოყალიბებული. შემდეგში მდგომარეობს, რომ ესეთი დიოფანტური განტოლება x + y უდრის s. აქ აღარ არის კვადრატული, მაგრამ შეზღუდვა აქ ამ უცნობებს x და y-ს არის მარტივი რიცხვები. x და y მარტივი რიცხვებია. და აი ჰიპოთეზა შემდეგში მდგომარეობს, რომ ნებისმიერი ლუწი რიცხვი ჩაიწერება აი ესეთი ორი მარტივი რიცხვის ჯამის სახით. ანუ ამ დიოფანტურ განტოლებას მარტივ რიცხვებში აუცილებლად აქვს ერთი მაინც ამონახსენი. აი მაგალითად თუ n არის 34, მაშინ ჩავწერთ 5 პლუს 29, 5-ის და 29-ს მარტივი რიცხვია. თუ n არის 36, ჩავწერთ 13 პლუს 23 და ასე შემდეგ. ესე იგი ნებისმიერი მარტივი რიცხვი ჩაიწერება ორი მარტივი რიცხვის ჯამის სახით. ესეც ითვლება ძალიან სერიოზულ პრობლემად და სამწუხაროდ ამ პრობლემის ამოხსნის დროს, აი ზუსტად ტერნარული პრობლემა სამცვლადიანიც არსებობს. არსებობდა ასეთი პრობლემა x + y + z უდრის ოღონდ კენტ რიცხვს. ის გაკეთებული იქნა საბჭოთა მეცნიერის ვინოგრადოვის მიერ, დიდი ნაწილი მან გააკეთა, მერე დაასრულა სხვა, მაგრამ აი ესეთი სახით ჩამოყალიბებული, აქ სამწუხაროდ არაფერი საიმედო არ არის გაკეთებული, რომ რაიმე ნაბიჯი ყოფილიყო გადაგმული ამ მიმართულებით. ეს ღია პრობლემა 1742 წელს დასმული, რომ ნებისმიერი ლუწი რიცხვი ჩაიწერება ორი მარტივი რიცხვის ჯამის სახით. შემდეგი პრობლემა, შემდეგი ამოცანა ნომერი მერვე, გადავშალოთ როლან თუ შეიძლება. არის ასეთი დიოფანტური განტოლება, ესეც პირველი ხარისხის არის, მაგრამ ესეც კერკეტი კაკალი გამოდგა, რომ ეთქვიან x - y უდრის 2-ს. ახაც გვინდა ამონახსნი მარტივ რიცხვებში მოძებნოთ. და ახაც არის ასეთი ჰიპოთეზა, რომ ამ განტოლებას მარტივ რიცხვებში x და y-ში აქვს უსასრულოდ ბევრი ამონახსნი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ტყუპი მარტივ რიცხვების რაოდენობა არის უსასრულოდ ბევრი. x - y მარტივ რიცხვები თუ არის და მათ შორის სხვაობა ორი სტოლია, ასეთ რიცხვებს ეწოდება ტყუპი მარტივი რიცხვები. და აი რომ ტყუპი მარტივი რიცხვების სიმრავლე რომ უსასრულოა. ესეც არის ჰიპოთეზა საკმაოდ დიდი ხნის და აქ გაკეთებული არის 2015 წელს ჩინელი მათემატიკოსი იტან ჯანგი, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობს. მან რაღაცა ნაბიჯი გადადგა ამ მიმართულებით და განიხილა განტოლება x - y უდრის c. ორიანი კი არა იყო, ცი აიღო და აჩვენა, რომ დაამტკიცა, რომ ამ განტოლებას უსასრულოდ ბევრი ამონახსნი აქვს, თუ ცე საკმარისად დიდი რიცხვია, 70 მილიონზე მეტი თუ არის, მაშინ კი. ნუ ეს 70 მილიონი, სად 70 მილიონი და სად 2. ძალიან დიდი განსხვავებაა, ხო, მაგრამ მაინც ითვლებოდა, რომ რაღაცა კარგი რაღაცა გააკეთა ამ კაცმა. შემდეგ მანვე გააუმჯობესა ეს შედეგი 2017 წელს და საზღვარი ჩამოიყვანა 256-ამდე. და როდესაც 256-ზე მე თუ 256-ზე მეტი იქნება, მაშინ ამ განტოლებას მართლაც უამრავი ამონახსნი აქვს ეს და ამტკიცა. და ყველას ეგონა, რომ უკვე სადაც არის ეს პრობლემა ბოლომდე ამოიხსნება და ასე ვთქვათ, ამითი დამთავრდება საქმე, მაგრამ სამწუხაროდ მას მერე გავიდა უკვე რაგერ მეხუთე მე-6 წელი მიდის და ამ შედეგის გაუმჯობესება მეტი ვერ მოახერხა. ჯერჯერობით აი ამ საზღვარზე არის ჩამოსული ეს 256. ასე რომ ესეც ღია პრობლემა რჩება, ასეთი გარეგნულად თითქოს ძალიან მარტივი განტოლება, ადვილი განტოლება, მაგრამ მისი ამოხსნა ჯერ კიდევ შორსარი თავისი საბოლოო გადაწყვეტისაგან. შემდეგი ვნახოთ აბა როლან შემდეგი სლაიდი, მე-9 ნომერი.
ხო, ეს გახლავთ კატალანის ჰიპოთეზა კიდე. ესეც შემდეგი დიოფანტური განტოლებაა. თუ ავიღებთ ჩამოვწერთ რიცხვებს, პრობლემის წარმოადგენენ ზუსტ ხარისხებს, ან კვადრატებს, ან კუბებს, ან მეოთხე ხარისხებს. ნატურალური რიცხვები ზუსტი ხარისხები. ცხრიანი მაგალითად ხო 3-ის კვადრატია, მისცინ 8-იანი წერია, 2-ის კუბია, 125 არის ამ სიაში, 5-ის კუბია და ასე შემდეგ. აი ამ რიგში თურმე 8-იანი და 9-იანი, რომელიც ციფრად არის გამოყოფილი, ერთადერთი წვლილია ასეთი რიცხვებისა, რომელიც ერთმანეთის მეზობლად, ერთმანეთის მომდევნო ნატურალური რიცხვები არიან. სხვა მეტი არ არსებობს. ეს იყო კატალანის ჰიპოთეზა, ესეც 1854 წელს იყო დასმული. ანუ სხვანაირად აი ეს დიოფანტურ განტოლებას x ხარისხად n - y ხარისხად n უდრის 1. ნატურალურ რიცხვებში x y m რიცხვებში ერთადერთი ამონახსნი აქვს და ეს ამონახსნი აი აგერ წერია 3-ის კვადრატი - 2-ის კუბი უდრის სხვა ასეთ რიცხვებს x y m და s ვერ მოძებნით. ეს დაამტკიცა მიხელესკუმ, ეს არის რუმინელი მათემატიკოსი 2002 წელს. და ის როგორც ხედავთ, საკმარისად დიდი დრო გავიდა ამ პრობლემის დასმიდან მის დამტკიცებამდე. შემდეგი გვერდი, მეათე გვერდი გადავშალოთ, გაზოგადებული კატალანის ჰიპოთეზა, რომელიც დასამტკიცებელია, ეს ღია პრობლემაა ისევ. თუ განვიხილავთ გაზოგადებულ ასეთ განტოლებას A, B და C ნატურალური რიცხვებისათვის, აი ამ განტოლებას მთელ რიცხვებში x, y, მთელ რიცხვები იყოს და m-ი და n-ი მეტი ერთზე, ამონახსნების მხოლოდ სასრული რაოდენობა აქვს. ეს პრობლემა დამტკიცებული არ არის. შემდეგი გვერდი გადავშალოთ როლანდ, მე-11 ნომერი. ეს არის მართკუთხა პარალელეპიპედის პრობლემა. სურათზე თქვენ ხედავთ მართკუთხა პარალელეპიპედს, რომლის ზომები აწერია რამოდენიმე, აწერია 3, 4 და 12. მართკუთხა პარალელეპიპედში ეს BD გვერდი, რომელიც არ აწერია, მარტივი გამოსათვლელია და რამდენი სტოლი იქნება? 3 და 4 თუ არის BD რამდენი გამოვა? მოსავლეებს მიმართავ. ხუთი, ხომ? BD გამოვა 5. პითაგორას თეორემას მიხედვით. ეხლა BD თუ 5-ია და BB პირველი თუ 12-ია, მაშინ ეს B პირველი D დიდი დიაგონალი 13 გამოვა, 5, 12 და 13, ესეთ პითაგორას რიცხვებია. 13 გამოვა. ესე იგი ჩვენს ნახაზზე აი ეს რიცხვები 3, 4, 5, რომელიც არაწერია და 13, რომელიც არაწერია, სულ ყველა მთელი რიცხვია. მაგრამ მათ კიდევ არის ორი დიაგონალი, ეს გვერდითი წახნაგის დიაგონალებია, მაგალითად DC პირველი და DA პირველი. ეხლა ეს DC პირველი და DA პირველი შეიძლება გამოიანგარიშო კაცმა აი ამ მონაცემების მიხედვით, მაგრამ ისინი მთელი აღარ გამოვა. მეტყობა ფესვიანი გამოსახულება დაგვიჭდება. 3-ის კვადრატი მაგალითად და 12-ის კვადრატი ფესვიანი იქ არ მოაფესვი. ამოცანა პრობლემა შემდეგში მდგომარეობს, რომ აქ ეხლა 7 მონაკვეთია, ესე იგი სიგრძე, სიგანე, სიმაღლე, 3 ცალი, შემდეგ დიდი დიაგონალი, შემდეგ არის გვერდითი წახნაგების დიაგონალები და მთლიანად არის 7 ცალი სხვადასხვა მონაკვეთი, სხვადასხვა სიგრძის მონაკვეთი. აქედან ჩვენს ნახაზზე რაც ხატია, მხოლოდ 5 ცალი არის მთელი რიცხვი, დანარჩენი 2 არ არის მთელი. აი დავხატოთ ისეთი მრავალ ეს არ არის პარალელეპიპედი, ავაგოთ ისეთი პარალელეპიპედი, ზომები ისე დავაწეროთ, რომ ყველა როლანდ უკან ცოტა დავაბრუნოთ. აი ესე იგი პრობლემა იმაშია, რომ ისეთი პარალელეპიპედი მიუთითოთ, რომ 7-ვე მონაკვეთი, რომელიც აქ არის გამოსახული და კიდევ გვერდითი წახნაგების დიაგონალები იყოს მთელი რიცხვები. ალგებრულად ეს თვალფასი იქნება იმისა, რომ პითაგორას თეორემები ალბათ უნდა დავწეროთ და ერთდროულად უნდა შესრულდეს რამოდენიმე პითაგორას თეორემა. ეს უკვე იქნება დიოფანტური განტოლება, ერთი განტოლება, ხომ დიოფანტური განტოლება, ერთი ცალი პითაგორას თეორემა. რამოდენიმე თუ დავწერეთ, გვექნება დიოფანტურ განტოლებათა სისტემა და იმ დიოფანტურ განტოლებათა სისტემა ისეთნაირად უნდა იყოს, რომ მას კონდეს ამონახსნი. მთელი ამონახსნი კონდეს, მთელი ამონახსნები კონდეს. ხო, აი ეს არის პრობლემა, ჯერჯერობით ვერ მოგონილი არის ისეთი მრავალკუთხე, ისეთი პარალელეპიპედი, რომელსაც ამ 7 მონაკვეთიდან 6 ცალი აქვს მთელი რიცხვი, მაგრამ 7-ვე რომ მთელი რიცხვი იყოს, ეს ჯერჯერობით ვერავინ ვერ მოიგონა და ესეც პატარა პრობლემა არის.
როგორც ხედავთ, აი ეს დიოფანტურ განტოლებებთან დაკავშირებით, ჩვენ რაც მოვყევით, პრობლემები შეხვდა და ეს პრობლემები არის სწორედ დღესდღეობით ამოუხსნელი პრობლემები, რომლებიც დიდი ხნის წინ იყო დასმული. და ამით არის საინტერესო სწორედ ეს დიოფანტური განტოლებები, რომ მათი ჩამოყალიბება ძალიან ადვილია ისეთ, რომ დაბალი კლასის მოსწავლეებიც კი ადვილად გებულობენ, მაგრამ ამოხსნას სჭირდება ათეულობით და ხანდახან ასეულობით წლები, რათა საბოლოოდ ამოიხსნას ისინი. და მათემატიკის სილამაზე და მიმზიდველობა სწორედ ამაშიც გამოიხატება, რომ სწორედ ამოცანის დასმა ხანდახან ძალიან ადვილია და მის ამოხსნას დიდი დრო და დიდი ძალისხმევა და ენერგია ჭირდება ხოლმე. აი ეს გახსოვთ ყველაფერი ის, რაც მე მინდოდა თქვენთვის მეტყვა და ბოლო სლაიდი კიდევ ზეგან ოლანდმა გამოუშვა. ეს სასიამოვნო მოვალეობაა, ჩემი მადლობა გადაგიხადოთ და მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გურამ? ბატონო, ჩავერთვები. მე მგონია, რომ ახალგაზრდებმა და არა მარტო ახალგაზრდებმა სიამოვნებით მოისმინეს ეს ძალიან ბევრი ამომსტურავი გარკვეული შესავალი დიოფანტური განტოლებების შესახებ. ხო, აქ თვითონ ლევანმაც რამდენიმე ადგილზე თქვა, რომ ეხლა ამის შესაძლებლობა არ არისო, მაგრამ თავისთავად ძალიან ბევრი საინტერესო მეთოდი არსებობს აი ამ განტოლებათა ამოხსნისა. აი ახსენა კიდევაც ევკლიდეს ალგორითმი. აი წარმოიდგინეთ, ევკლიდეს ალგორითმით რა საინტერესო შეიძლება მოიხსნას, რომელიღაცა წრფივი დიფერენციალური განტოლება. და ეს რით არის ისიც საინტერესო, რომ თუ მას არ გამოიყენებთ, მაშინ საჭირო გახდება მარტი მომრავლება დაშლა აი ამ მონაცემებისა A და B-ს, AX + BY უდრის ცელს და ეს ძალიან რთულია. როგორ წესი, თუ რაიმე ამოცანა საინტერესოა, თუ რაიმე ამოცანა სერიოზულია, ი კოეფიციენტები ძალიან დიდი არის. კი არა, მისაღებ გამოცდებზეც იძლევა ხოლმე. ახალგაზრდა იმას მინდა ხაზი გაუსვა. მისაღებ გამოცდებზეც იყო გარკვეული დიოფანტური განტოლებები, განტოლებები წრფივი და მის მთელ ამონახსნებს მეკითხებოდნენ. და თურმე როცა ძალიან სერიოზული ამოცანებია, მაშინ აი ევკლიდეს ალგორითმით შესანიშნავად თუ რამდენიმე სტრიქონში შეიძლება მარტი მომრავლება დაშლის გარეშე, სინჯვის მეთოდის გარეშე ამოიხსნას ეს დიფერენციალური განტოლება. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დიოფანტური გურა. დიფერენციალურს ვამბობთ. მეორე. ხო, ორჯერ. აქტუალურია. დიფერენციალური განტოლებები თქვი დიოფანტურის მაგვრად ორჯერ. ხო, ნუ მოდის გიხდით, კი ბატონო. ხო და კიდევ ერთხელ მინდოდა მეთქვა, რომ ახალგაზრდებო პროგრამიერციეთ ამას, მისაღები გამოცდების თემატიკა გვერდს არ უვლის ასე დიოფანტურ განტოლებებს და მიაქციეთ ყურადღება. ერთადერთი უმარტივესი მეთოდი, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოიყენოთ ყოველგვარი ევკლიდეს ალგორითმის გარეშე, ერთ უცნობს გადაიტანთ მარჯვნივ მეორე მხარეს და დაიწყებთ სინჯვას, ერთ მნიშვნელობას მიანიჭებთ მეორეს მესამეს, სანამ არ მიაკვლევთ რაიმე ამონახს. და აგერ ლევანმა მე გიკარნახა, ერთი ამონახსნი თუ მოიძებნა, ერთი წვილი, ხო, რიცხვებისა. მე უსასრულო რაოდენობასაც დაწერთ. ასე რომ, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, თუ მაინც და მაინც დიდი ყურადღებით არ უსმენდით ამას, ხო? კიდევ ერთხელ ვალი გადაავლეთ და თქვენთვის ძალიან საჭირო და აქტუალური და სასარგებლო ინფორმაციას მიიღებთ ასეთი კონტროლების შესახებ. და დავამთავრებდი იმით, რომ კიდევ ლევანს მინდა მადლობა გადაუხადო ასეთი საინტერესო მოხსენებისთვის.